გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ჩვენს გადასაღებ სივრცეში. მე კი რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. ბრავო რა, ბრავო რატის, ბრავო. მეგობრებო, ეს არის ახალი პროექტი ჩვენს არხზე, მთვრალი ჯაშუში და ჩვენთან სტუმრად არიან ნიკოლოზ ვასაძე Hungry Man-იდან, G2G მაფიიდან, ჰიტა 160 IQ-დან და ნიკოლოზ TMG Minecraft-იდან. რატისებური იუმორი ნიკა TMG-დან. და მეგობრებო, სანამ თამაშს დავიწყებთ, ძალიან სასიამოვნო სიახლე გვაქვს, რადგან დავმეგობრდით ასვლასთან და ძალიან დიდი მადლობა მათ ნდობისთვის. მომილოცავს რატი? გაიხარეთ, გაიხარეთ. და ასვლასთან ერთად ძალიან ბევრ მაგარ პროექტს გვპირდებით. უფრო მაღალ და მაღალ მწვერვალებს დავიპყრობთ. ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო, ბიჭების არხებიც აღწერაში იქნება, აუცილებლად გამოიწერეთ და ნელ-ნელა მგონი ჯობია რომ დავიწყოთ და აუცილებლად. ჯერ ტაშით მოდი შევეგებოთ ამ რატი მართლა დამბურთგლა. ახლა კი დრო არის გადავინაცვლოთ უკვე თამაშზე და მუსიე, თუ შეიძლება რომ შემობრძანდეთ. ბრავო! მეგობრებო, აუცილებლად გამოვიწეროთ მუსიეს არხი თუ შეიძლება და გისმენთ. მოგესალმებით მეგობრებო, რატის ბარს უსურვოთ ასვლასთან ერთად დიდი წარმატებები. გაიხარეთ, გაიხარეთ. და მეგობრებო, რაც შეეხება წესებს, წამყვანი გაგვაცნობს. ბრავო. მოგესალმებით მოთამაშეებო, დღეს თქვენ გევალებათ იპოვოთ ან გადარჩეთ, როგორც ჯაშუში. ოთხ თქვენგანს გერიგდებათ ერთი და იგივე ცნობილი ადამიანი, ფილმი თუ სხვა რამ. თქვენი მიზანია თითო სიტყვით მიანიშნოთ თქვენს სამ თანაგუნდელს, რომ ჯაშუში არ ხართ და მაქსიმალურად უნდა ეცადოთ ჯაშუში ვერ მიხვდეს დარიგებულ სიტყვას. თუ გამოიცნობთ ვინ არის ჯაშუში, მიიღებთ ერთ ქულას, ხოლო თუ გადარჩებით, როგორც ჯაშუში, მაშინ ორ ქულას. დამარცხებული მხარე ყოველი რაუნდის ბოლოს ისჯება. ის ჭამს ან ქათმის ძალიან ცხარე ფრთას, ან სვამს ერთ ჭიქა არაყს. თამაში კი იქნება 10 ქულამდე. გამარჯვებული მიიღებს 1000 ლარს, ბოლო ადგილზე გასული კი შეასრულებს გამარჯვებულის მიერ შერჩეულ დავალებას. წარმატებებს გისურვებთ. გასაგები არის საკმაოდ, გასაგები იყო ჩვენი წამყვანი, გავიგეთ ყველაფერი და მოდი უკვე დავიწყოთ თამაში. თუ შეიძლება აარჩიეთ. ჩუმად რომ ნახოთ. ბიჭებო, გვექნება 20 წამი თავიდან, რომ მოვიფიქროთ რა როგორ რანაირად და შემდეგ უკვე შეგვიძლია დავიწყოთ. კი ბატონო. ჩვენთან ხართ სტუმრად, მოდი მე დავიწყებ. პირველი უფრო მარტივი რომ იყოს კი ბატონო. და სტრესი რომ მოიხსნას, იმიტომ ვიცი რომ კამერებთან ძალიან ნერვიულობთ. ძალიან ნერვიულობთ ხოლმე და მოდი დავიწყოთ. კაპი. კაპი. რა არის კაპი? ყინული. მე ვერ მივხვდი. ყინული. კენწერო. ოკეი. ჭიქა. გააჩერე. ძალიან ნერვიულობს. ჭიქა. ჭიქა? მე მგონი დაიწვი. არ ვიცი რატო. ნინა. ხელთათმანება. თავი. ჭიდაობა. ჭიდაობა. ხელი. TikTok ვიდეო. ორი წრე შესრულდა ბიჭებო და თუ შეიძლება სამ ქულაზე გავიშურეთ თითი, თუ ვინ გგონია ჯაშუში. 3 2 1. ეგ არის? ჯაშუშია, ჯაშუში. ეგეთი მარტივი იყო, ანუ რა იყო? ეს იყო მერაბ დვალიშვილი. აი ჭიქა მე მგონი დამწვარა. ჭიქა ყინული და კაპი მეთქი წვენზე თქვი, ვერ მივხვდი რა კაპი და ყინულოვანი ჭიქა. ხო რა. TikTok ედითების გათამაშებაში მონაწილეობის მისაღებად გამოიყენეთ ჰეშტეგი რატისბარ20. კაი, თუ შეიძლება ეხლა მოდი გავიგოთ რა დასჯა იქნება მაგ ყველაფერს მუსიე მოგვახსენებს. ნიკოლოზ. იმედი ეს ყველა მე არ უნდა მეგო. არა, ნიკოლოზ, აქედან არის ორი ვარიანტი, რადგან ზოგი საჭესთან არის. აქედან გამომდინარე გვაქვს ცხარე ფრთები, რომელსაც ცხარე სოუსი ზემოდან კიდევ მოსხმული აქვს და არის არა, კარგია. ერთ-ერთი უნდა კი, ცხარე ფრთებს მივირთმევ რა. ხუთჯერ რო დავისაჯო თუ შეიძლება. ზედიზე? აბა ვნახოთ რა არის. ძალიან რო გაუსწორდეს. არა, ძალიან ცხარეა. მიდი ბოლომდე. კი, ამასობაში თითო ქულა გვაქვს ჩვენ ოთხს, ნული ქულა აქვს ნიკოლოზს. სოუსი ძალიან ცხარია, ფრთებიც ცხარია, რა ვიცი. კარგია, მაგრამ ერთს შეჭამდა ეხლა, მერე უკვე ცოტა რთულდება. მერე მიაქვს, ხო იცი? ხო იცი, ჯერ ცხარე ჭამე, მერე ტკბილი მიატანე. თუ ეძებ გემოვნებას, და მერე რა ვიცი, გააგრძელე ადი მწორელებს. ასვლასთან ერთად. კაი, გადავინაცვლოთ, მოდი მეორე რაუნდზე. ანგარიში არის 1 1 1 1 და 0. კი ბატონო. კი ბატონო. მუსიე. მე ფორას გაძლევთ, ბიჭებო. კი ბატონო, არ არის პრობლემა. ძალიან არ გავიქცევ. 9-ს მოგცემთ ფორას. დავიწყოთ. ამ თითმა წინაზე ძალიან კარგად ეს როგორ გვესვალა შორის? კარგი მეავიღებ. ვა. თანხა. მეფე. 6. 6 6. ბანკი. ვიდეო. ლომი. ლომი. ხეცი. ამერიკა. სამეფო. სამეფო. ო, აქ ეხა ორი აუთსაიდერი გამოიწვია. ორი აუთსაიდერი არის ჩემი აზრით. მე ვიცი ვინც არის. ბიჭებო, 3 2 1. რა იყო ე? მისტერ ბისტი, თავი მერე მოვწვე, ბოლოს მოვწვე. ბოლოს მოვწვე, 6-6 ჰიტაზე მივხვდი ბოლოს, რომ ეგრევე მხეცი კი არა, ლომი ვიტყვი, ჩემ გელი გეტყვი. მე არ ვიცი რატო ვერ ვხვდი, მაგრამ რატოა 6-6? ამა ვიდეო გადაიღო რაღაც. მე ჰიტას ვიდეოს მივყევი, თორე ვაფშე არ ვთვლი ეგრე. მირთვი. მაგით არ დაიწყო. გემრიელად მირთვი. აუ, 10 დღეა დიეტაზე ვარ, 6 კილო მაქვს დაკრებული და არის წამოიწყე. ხშირად ხო? როგორ დიეტაზე ხარ? ძალიან მეგობრებო, G2G არის დიეტაზე, მიულოცოთ კომენტარებში თუ შეიძლება. მეც ვარ. კაი, ბიჭებო, ავარჩიოთ თუ შეიძლება. ესე იგი, რადგან ეგეთ წესებია, ვინც ერთად ვართ, ერთმანეთს უნდა ველაპარაკოთ. ხო, რა, ანუ უნდა მივახვედროთ ერთმანეთს რაღაცნაირად. სამი ლარი. ორი ლარი. კიდე თქვენ ხა? კაი, მოდი. მე ვერ მივხვდი ძმა. ძალიან ისეთი, ძალიან ისეთი მე ჩვენი წინაპარი. რავი. YouTube. YouTube-ი? ვიღაცა დაიბრა მაგათ. პრეისტორიული. მიეთზუ. რა? როგორი? მიეთზუ. წინამორბედი. აა ჩემი მეზობელი შოთო. ძაღლუკა. ო, ძნელი რაუნდია ძალიან. ხო, ვინ არის? ჩემი აზრით საერთოდ არ არის ძნელი რაუნდი და თუ შეიძლება სამ თვალზე თითი გავიშოროთ 1 2 3. ორი ხმა ვასას, ორი ხმა ნიკას. უნდა დაგვარწმუნოთ აბა ჩვენ ახლა რომ შოთოს აქვს გვარი, რომელიც მაგალითად ჯითუჯიმ ახსენა. სამი ლარი არის 1000 ნახლაზე. მე მგონი დავუჯერეთ იმ. 3 2 1. აღარ მინდა რა. რა იყო სიტყვა? მაი ვიდეო ჯი. მე ორი ლარი რო თქვი ეგრევე დაგწვი. ორი ლარი, მაგრამ კაი სვლა იყო. ხო, აქ ვერაფერს ვერ ვისვამ. იმენა რესპექტი დაიმსახურე და ჩვენი გულები მოიგე. გაიხარა ძმა. ბიჭებო, ჩვენ რა დაგვავიწყდა, იცით? გამარჯვებულზე არის 1000 ლარი ფუ ჩემ. და წაგებულზე არის დავალება, რომელსაც ოთხი ადამიანი არჩევს, ამიტომ აი ეხა კაი ცხარეა მე მგონი. ცხარეა. კაია? ო სულ გასხვა. და ჰიტა იმის ალბათობა რა არის ზედიზედ რო ამოვიდეს. ბევრია მაგის ალბათობა. მეგობრებო, მოდი ეხლა ჩვენთან ერთად ითამაშეთ თქვენც, უფრო საინტერესო რომ გავხადოთ ვიდეო. შეგიძლიათ თვალები დახუჭოთ და უბრალოდ გაატაროთ და არ დაინახოთ ეს და ჩვენთან ერთად შეგიძლიათ თქვენც ითამაშოთ, მეროდ უფრო საინტერესო გახდება და კომენტარებში დაგვიწერეთ რომელ რაუნდში ვინ გეგონათ და გამოიცანეთ თუ არა. როგორ წამაგებინეთ რა მშია. ვასა თუ შეიძლება რადგან თქვენ იყავით კი ბატონო. ჯაშუში. კი ბატონო. იყოს ტელეფონი. ძუძუები. შეხვედრა. ქალვაჟი. ქალვაჟი? ხო. დისლაიკი. აი ხედავ შენ როგორ დაიწევ. როგორ დაიწევ? შენ რა თქვი ოსა? ლაიქი. პროფილი. საიდმენ. იუთუბერებში რო იძახეს რაღაცა. შეხვედრა. მე ისეც მეგონი, ხო თუ რამე სასაუბროა კიდე. ჩემი აზრით სასაუბროა. უნდა გავიშიროთ ხელი. 3 2 1. შენ ვითან, ვისთან? ორი ხმა ვასას. ჰიტას. ბიჭებო, 10 წამით თუ შეიძლება დაგვიმტკიცეთ თუ რატომ არ ხართ ჯაშუში? კი ბატონო. მე დავიწყე თამაში. არ ვიცოდი არავის სიტყვა და ვთქვი ტელეფონი, რომელიც არის პირდაპირ კავშირში ამ ყველაფერთან. კაი. აი, პირდაპირ ვამბობ, გაცნობის საიტი. იმიტომ რომ მივხვდი უკვე მაშინ. ჩემთვის ორივე დამაკმაყოფილებელი იყო. 3 2 1. რა ხდება? ნიკა, კაია, კაია. ორი, არ ხარ? არც მე. რა ძუძუები საიდან გავაძე? ბიჭო? რა ძუძუები საიდან გავაძე? რა რენდომი ძუძუები იყო ღმერთო? ესეთი რამე თუ ჯერ მენახოს, ესეთი ძუძუები ესეთი არა. ეს რა ძუძუ იყო, ხო? ბიჭო, რა გაუმართ? ბიჭო, თან რა თქვა? ტინდერი. მეორე რა თქვი? უნდამუსო იყო არ ჩვენ ოთხმა უნდა მივირთვათ, რაც გვინდა. აუ რა კაი. მოდი მე მე? კი, ყველამ. მოდი მე კაი ბარკალს დავითრე. აუ, ცოტა რომელს დაასხა ეხლა, იმას გადაალო. ჩემი სადღეგრძელო დალიეთ რა. აუ რა ბრუტალი. აუ, რანაირად მოიგე? ძუძუებიო ბიჭო, ვერ მივხვდი რა. რანაირად თან მეორემ თქვა. ტელეფონის მერე ძუძუებს რო იტყვი. არ ვიცი, ან არაფრის იმედი არ გაქვს. ან არ ვიცი. ბიჭო, ავხსნი რა. ეს არის ოზის თეორია. როცა რამე არ იცი, თქვი ძუძუები. რაღაცაში გამოგადგა ოზი, ესე იგი. ცხოვრებაში. დამისხი რა, ძმობას გაგვ. არ გადამასხა შეჩე. ბიჭო, ყველა ხელს ვიკავე, ხო იცი? ჯერ თუ ჯერ სხვათა შორის ორი ქულა დაეწერა. გავიჭერი. ვა, ძალიან გაგვაცა. ჰიტა, მე კი მივირთვი და ძალიან წყარია. გაგიმარჯობთ აბა ბიჭებო, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ, რაც კი ადამიანმა შეიძლება მიიღოს ამ ცხოვრებაში. აი ესეთი სიტყვა. ძალიან ცხარეა ბიჭო, ძალიან ცხარეა. ძალიან ცხარეა. კაი, შემდეგი რაუნდი თუ შეიძლება რა შვებით? აუ რა ცხარეა. შემდეგი რაუნდი. ჯითუ იწყებს. აუ გაიცი რა მე მგონი პირველ არა, არა, არა. ფილმი. ფილმი. ხელთათმანი. ხელთათმანი მე მინდოდა მეთქვა. თუ კაია. სიმაღლე. კედელი. მოდი იყოს კაცი. აა რა. ისე შენ რა. ორი შანსი რა იყო? არა, დაიკიდეს ან. ბიჭო, არა. აქ კი არა თქვიენ. ძუძუები უცებ. არა, ერთად ვერ გიშვები. ეხა არ გიშვები ერთი. მიდი, დაურეკე ოზის. როკი, ბალბოა. კაი, შენ ხარ, კაროჩე. რას მაჩალიჩებთ ეს არის რა როკი ბალბოა. ეხა როგორც წაგარ მოიგე, ეხა ეგრე წააგე ზუსტად. ხო ქშიოდა, მივიღე. კაი, მივიღოთ გადაწყვეტილება. გაძლევთ. 3 2 1. აღარც გავაგრძელებთ ბოლომდე რა. აი რა სიტყვა იყო? მამარდაშვილი გიორგი. გიორგი მამარდაშვილი. როკი ბალბოა. პირველი რომ მოგდის ეგ არის რა, აღარც ძუძუები გიშვენ მერეც მაგრამ და ასვლელი მეგონა ბოლოს. ჯითუ შეიძლება. უი უი. ო, ეხა ჯითუჯის მოუგეთ, მაგრამ მაინც გვიგებს ერთი ქულით. აი ეგ არის. რამდენ ქულას არ იგებს ჯაშუშით მოგება არის ძალიან დიდი პრივილეგია. ძალიან, ძალიან. ოპა, დიეტა დაარღვია. თავზე მოძალა არ არის. მიაწე გიო. ო, წყარია ხო? არა, წინა სამი გოლი ხარ. ხო. კაი, შემდეგი აბა. ბიჭებო, ჯითუჯიზე გვაქვს ქულები დასაკლები. კი, კი. თუ შეიძლება იყოს მაშინ პირველი რა, ზედ-იზედ სამი იმპოსტერი და პრემიაზე გავა. კაი ხარ. ექვსი. მასიური. მასიური. კი ბატონო, გასაგებია ყველაფერი. ყველაზე დიდი მოლოდინი. ყველაზე მაგარი ტრეილერი. დამახასიათებელი მოძრაობა. ფერადი. მოდი ეხა ბოლო წრია და ისეთი უნდა ვთქვა, რომ ბიჭები დავარწმუნო. კი ბატონო, მართლაც სტუმრები გვყართ ყველა. ესე ჰოლივუდი. ჰოლივუდი, ესე ჰოლივუდი. 2013 წელი. ალბათ, არ ვიცი. არ მეც არ ვიცი უბრალოდ. მართლა არ ვიცი. ეხა გუგლი რო შემეძლოს. მიხვდა მე მგონი, კაროჩე, რაც იყო. 2025 წელი. 2025 წელი? ნიკუშა მიხვდა? არ ვიცი. კაი, მე რადგან ვამთავრებ, ვიტყვი ვიდეო თამაში. და ჩემზე რატო იმაშვებოდი? ხო, შენ რა თქვი პირველი? მასიური. რა მასიური რა? მასიური, აბა რა არის, იმ ხელა მასაზე გადის, აბა რა არის? ხო არ უნდა მივახვედრო. მეორე კიდე ეგრევე გითხარი, რავი, მეტი რანაირად გითხრა. მე არ უნდა ჩემზე არ უნდა იფიქროთ პირდაპირ. არ შენ მაგრა თქვი. შენც დაიწყე და კარგად დაიწყე. შენ რაღაცა ბევრს ლაპარაკობ და მე ხა 3 2 1. რა ხდება? რატი? სამი რატი? არა, ეხა. გამოტრე. შეცდით, ჯაშუში ვარ. Yes. ხო, შენ კაი რაღაცები თქვი. 6 ძალიან მაგარი იყო. მაგრამ მე მგონია 6 მე ვთქვი. არა, არა. თქვი და მერე თქვენ რა იყოდით? მაგარი ცხარე ახლა. კი, ნამდვილად. კაი, შემდეგ რაუნდზე გადავიდეთ, ხო? ახალი ნაჭამი რო გაქვს, კიდე უფრო ცხარდება მერე რა. ქულები დავკარგე რა, მაგაზე უფრო ნერვიულობ. რა დაკარგე? ქულები. მე მდინარე. მდინარე, კი ბატონო. განძი. სტროფი. სტროფი. ხოლო ზედმეტი იყო. ოვერდოზი. თანაბარი. თანაბარი. პერსონაჟი. არაბეთი. გენიოსი. პერიფრაზა. რა? რა, კავშირში ასე თუ ისე არის. ეხა უნდა თქვა დამაჯერებელი, ხო? აი ეხა გეტყვი, კაი. კაი, მე შემდეგი აღარ მიწევს ეხა ცოტა უაზრობა ვთქვი, მაგრამ. ბიჭო, რა ვიტყვი რა, ვეფხვი. დამაჯერებელი ხო გინდოდა კაი. გითხარი. ვეფხვიო ჩემი. რა აზრი? აქ, იმიტომ რომ აბრალებენ რაღაცას. ვეფხვი. რას გინდა? მაინც ვერ დაგვაჯერე. რატო? იმიტომ რომ შეიძლება მივხვდი. მაშინ ვიტყვი. ბოლო მე ვარ, ხო? ხო. გაგარინის მოედანი. აუ, არა, არა, რა ქვია. ცოტა ქვემოთ. არა, რა ცოტა ქვემოთ. კაცი რო ძახს ახშობს. მოიცა ეხა ვეფხვი ვინა. კაი, ავირჩიოთ ბიჭებო. 3 2 1. კაი, იცი რა, რატო? ის შენ ხარ უეჭველი. ეგრე რა. ცოტა დაუქაჩოთ რა. მე მგონი ცოტა იყო. ბიჭო, არა, იმიტომ რომ ყველა ლოგიკურად წავიდა, კაი. და შენ ძალიან დიდი დრო გქონდა მაგისთვის, რომ ლოგიკურად წამოსულიყო. აა, ცოტა წამოვეწიე. მირთვით, თუ შეიძლება ჯი თუ ჯი გასინჯე, ძალიან გინდოდა. კაია. მე მგონი ეგრე თუ წააგე შენ, შენი დიეტა აღარ იქნება მოწოდების შემდგომ. მადლობთ, მადლობთ, მადლობთ. გამოიწერეთ მეგობრებო აუცილებლად ჩვენი არხი და ჩვენი მეგობრების არხი, სანამ G2G მიირთმევს. აი ხა, აი სანამ გადაყლაპავს რომ ოთხივე ხუთივე გამოიწეროთ. უცებ, უცებ, აღწერაში ხუთივე რომ გამოიწეროთ. ჯერ ჩამოსხილოთ ეგრევე ჩვენსას მიარტყით და მერე აღწერაში იქნება დანარჩენი ბიჭების. დრო მივცეთ. აი, ორი გამოიწერეს. მოიცა, მიდი. ესე როგორ განვითარდა ჩვენი სფერო? აი ხიდაშას არხიც გამოიწერეს, ჩაამთავრეს უკვე რა. ჩაამთავრეს. ჩაამთავრეს. თუ შეიძლება რომ გადმოვაწოდოთ მუსიეს ინებეთ, ინებეთ. რას ამბობდი ჰიტა რაღაც განვითარდაო? მე მყავს 162 000 გამომწერი და ამ მაგიდაზე ყველაზე ცოტაა, რაც ძალიან მაგარია. აუ კიდე მე ვიწყებ ბიჭო? პრიალა. მეხანძრე. მეხანძრე, კი ბატონო. ო, ტრავმატოლოგი. არა, მოიცა რა ხდება. ბარბერი. რა? ბარბერი. ბარბერი, კი ბატონო. გასაგებია, კი ბატონო. დავეწიე, კაროჩე, ის. მე რა არ მახსოვს. ჩემი ჰიტასი იცვლება, მაგრამ მერე უკვე ეხა მერე ხო. მამაკაცი. მამაკაცი? აი მამაკაცი. რა შუაში? აი მამაკაცი. აი იმენა. მე ჭვიმა მაქვს. ყველაზე პოპულარული საიტი. 100 ამხელა. აუ შეიძლებოდა. რეკორდსმენი. ყოველი შემთხვევაში. მასწავლებელი. კაი, ნუ რა ვიცი, ღიმილი. ღიმილი რა შუაში? იმიტომ რომ ის თუ არა აა, ოკეი, კაი. კაი. აგერ ხალხს გვაქვს რა. კაი, ვირჩევთ ხო? 3 2 და 1. აბა რა იყო, რა იყო, არა რა იყო? ნახა რა, არ ვიცი. ჯონი სინსი. ხო რა გინდა მერე? არა, რაღაცა ისე იყავი რა. რა ბარბერი? ბიჭო, არ ვიცი რაღაცა ბარბერი არ ჩამოსვლა დაიწყეთ და მერე მივხვდი მასწავლებელი თქვი ბოლოს. ბარბერი არ ყოფილა. მეხანძრე იყო. აი. ფიტნეს ინსტრუქტორი იქნება და კიდე რა. ბიჭო, არ არის ძალიან ცხარე? მაგარი ცხარეა. ხო არა, ხმა რა მოგიღია და მე მგონი იმდენად ცხარე რა ეხლა მართლა ცხარეა. რა მე მაინც. ნუ ბიჭო, მაგარი ცხარეა რა, იმე გათავს. ებრო, აუ ჩემ არ მოიმეღო ეტყობოდა. იმპოსტერია. კაი, თუ შეიძლება რომ დაიწყოთ ნიკოლოზ. მუსიკა. მე ვიტყვი ხმაური. სისწრაფე. სისწრაფე, კი ბატონო. ნაშა. ნოტები. მიკროფონი. ბითი. აბა ეხა. სხვა გზა არა გაქვს? ვიდი, რა გინდა. კაი, დარბაზი. ფეხბურთელი. ხმაური. ხმაური. ხმაური მე ხმაური ვიტყვი. იყო. ანუ შენ ხმა თქვი. არა, მე ვიტყვი ხმაური. დავიქრინჯე, კაი. კაი, შენ ხარ, გასაგებია რა. არ ვარ მე. კი ბატონო. შეიძლება ამირჩიო მე. ბგერა. ბგერა, ძალიან კაი. ნოტი და ბგერა. პიანინო. ვერ მახალერადი. 3 2 1. ჰიტა. არ ხარ? გვანახე ძუძუები. კარგია. ჯაშუში. რე ბეტლი. მიხვდი? ო, მე ვერ ბგერა ხო? ჰიტას წამოვეწიე. ხმაური როგორ შემეშალა. ჰიტას გაუსძარე. ეხლა გაუმარჯოს ყველა ადამიანს, ვინც ქმნის კონტენტს და არის კეთილი ადამიანი ზოგადად. გაუმარჯოს. მოვიწყებ? იმპოსტერი ხო? იმპოსტერი შენ იყავი და 7. სპიდი. ხო. კარგი იყო ძალიან მომეწონა. ლეგენდა. მეორე ლეგენდა. ნანი. 40. 40? ეხა უწევს. რა საოცარობითი. აუ მაგას ვამბობ დღეს. აუ ჩემი რატო ინშალა. რავი ფეხბურთი. ნაკრატელი. პორტუგალიელი. გაიხარე რა. აი ბიჭო. ჰიტა არ არის უეჭველი. მე უეჭველი არა ვარ. მეც არ ვარ. TMG-ც უეჭველი არ არის. შვიდით დაიწყო. მე არ ლეგენდა არ არის. მეორე ლეგენდა. მეორე ლეგენდა. ჩემი აზრით G2G არის. 3 2 1. აით ბიჭო რა. ვისი აწი? შენზე. არ იყო. იმპოსტერი. რა შენ ხარ ხო? აბა ვინ იყო? ბიჭო შვიდი და სპიდზე მივხვდი ვინც იყო. ეგრევე რა, რა სპიდი იტო. გაიხარეთ ბიჭებო, აუ რა დავქაჩე. ხო და იყავი ეხა სპიდი და შენ გააკეთებ დავალებას. მე რატო ვაკეთებ? იმიტომ რომ ბოლოზე ხარ. აიმე. მივირთვით ბიჭებო, შეგერგოთ მართლა რა. თან ახლა ამოწობილია იმაში, სიცხარეში. აი იყოს მადლობა. თურმე აქ ყოფილა პირდაპირ გამოიწყე. მოდი რა. მოიგე, მე მოვიგე, მაგრამ დაგილევთ ერთ ჭიქას ეხა მაინც. მოდი ბიჭებო რა, აი ამ ხალხს გაუმარჯოს, რომელიც კაცრ მიღმა არიან და ესეთ ჩვენ კონტენტში ძალიან დიდი როლი შეაქვთ და გვეხმარებიან მართლა. და ეხა აი ეს ჭიქებიც რო სავსეა, მე მგონი ისეც ყველას ვუყიდე. გაგიმარჯოს ბიჭებო, გემართლებით ყველას რა, ახლოს თამადობით და გაგიმარჯოთ. ყველას თამადობით. აჯიკა, აჯიკა. თქვენი თამადობით ყველას გაუმარჯოს, ვინც ერთი ადამიანი მეორე ადამიანს ეხმარება. კი. ჰიტა მოდი, აი გაგიმარჯოს. ვაიმე ძალიან ცხარე. ო, კი, აბა მაგიტომაც. უფრო მეტი ეპიკობები გეკეთებინოთ. აა ძალიან ცხარეა. ძალიან ცუდად ვარ. ძალიან ცხარე. აი ეს რა ლეველზე გადავიდა ეხა ეს რომ გაცხარდა. აი ეგ ეს არის თავისუფალი ბაზარი. რა ჩაურტყა? ეს ზოგი ვიდეო რომ მთავრდება, ხო იცი შენი? ტონობი ვეღარ აგზავნენ დათუნენ და აღარ იქნება გადაცემა და რაღაც. ძალიან დაიძაბა, მეგობრებო, ძალიან დაიძაბა. როგორც ჩემი პირხახა. აუ, ძალიან ცუდად ვარ. 8 8 7 7 6. ჯერჯერობით ნიკოლოზ მუსია, იცი რა მაინტერესებს? იქიდან რატომ არ შემოდიხართ და აქედან რატო წყალობთ? ჩემთან გინდათ ახლოს ყოფნა? იმპოსტერი ვინც იყო ის იწყებს. ა მე ვიწყებ? კი ბატონო. ხარისხი. ასვლა. მწვერვალი. გამორჩეული. მალე მოვრჩეთ გეხოცებით ენა აღარ არის, რა არის ბიჭო, რა სოუსი არის? მწვანე არ შველის? არაფერი არ უკვე ა? მაგალითად ვერ გავიგებთ სიმაღლე. გააჩერეთ გადა. მაგალითად მაგალითად ეხლა ენაზე ვინმე დამინია მუსიე ენაზე დამინია. ერთ დაუნია. მუსიე ენას გამოყოფ და დამინია ვერ. აიმე ჩემ. შენ რა თქვი? ასვლა ვთქვი. ვინ თქვა ეხა? მიღწევა. ის არის ძალიან მარტივი და ბრილიანტი. უზენაესი. სანატრელი. ოცნება. ეს იგივეა. ბოლო ხარ ხა იგე, ანუ რაღაცა დაგვაჯერე რა. სამი ორი ერთი მაინც ვთქვით რომელიმე ენა აღარ. კაი. 3 2 1. ნიკოლოზი. ბიჭო, თავიდან სიტყვა მეგონა ეს კაი. რა ხდება? იმპოსტერი ხარ. აუ გადა. ყველას იმპოსტერი აწერია? აუ, ჩემ მეგონა იმპოსტერით მოვიგე და მეც ეგ მე თამაში მოვიგე. მე რატო დამადეთ? რა ვიცი, რა მოხდა, ანუ რა ხდება? არაფერი რა. მეგობრებო, ეს იყო fake რაუნდი. აუ, მე კიდე ორ ქულას მეთქი ვიგე. მეთქი პირველი შენ მე დავიწყე. რატომ მიმიზნებდი, ვერ მივხვდი. ბიჭო, მეთქი პირველი დავიწყე თქო და გავარტყი ხარისხი მე. აუ კიდე კაი გამოიღეთ და რაღაცეები. კიდე კაი ძუძუები ვარ თვითონ. აი მე შეიძლება წავსულიყავით. აჰა, აი ეს ვისაც რა უნდა. მომღერალი. მამაჩემი. ტიკები. ო, ბიჭებმა, ბიჭებმა რაღაცები გააძღეს. Cooking. Hey boys. ო, შიშ. ეხლა გვიმტკიცებთ. მე ვიტყვი რას, იცი? საქართველო. ნიკა ნიკო ეხა აი უნდა დაგვაჯერო. ურთულესი მისია. შენ რა თქვი? მე მომღერალი, კარგად ისქენე. შენ თქვი მამაჩემი. მედი. მამაჩემი ზადა გლობალური. გლობალური, გასაგებია. არ გაგრძელე მეორე რაუნდი. გლობალზე უნდა გასვლა რა. აუ, გასატანია. კაი, ტრადიცია. ლექსი. პირამდე სავსე. კრამიტი. ყანწი. კაი, ნუ თქვა. ყანწი საბოლოო. კაროჩე, სიტყვას თუ იტყვი, მოიგე. დანე ვერ იტყვი. რა იყო? ო ეს ბოლო წრეზე რა იყო? აა პა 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 პა. კრამიტი, ყანწი. თამადა. ხო. თამადა. ხო, არა არის თუ. არა, თქმა უნდა წააგე. მაგრამ ხო, საღო. ამასობაში 9 ერთად 9 ქულა გავდივართ. ჩვენ შეგვიძლია რომ ეხლავე გავიყოთ. და მეგობრებო, ბოლო რაუნდი არის ეხლა, იმიტომ რომ ბოლო ჩემი მტრისთვის იყოს ჩემო რატო. ბიჭები 9-9 ქულას არიან, მე და ჰიტა 8-8 ქულას ვართ და მხოლოდ ჯაშუშით მოვიგებთ მაგ შემთხვევაში. 500 500 მე. ვიგებთ და ნიკამ ეხლა ჯაშუშით თუ მოიგო, შემდეგ უკვე რაღაცეები შეიცვლება. ოთხივეს შეგვიძლია ამ რაუნდში მოგება რა. ძალიან საინტერესო და იმპოსტერი ჩემგან შენ. მეგობრებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გვერდში გვიდგას და ჩვენი გენერალური სპონსორი გახდა ასვლა და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, ძალიან დიდი ხანი ვითანამშრომლებთ და ძალიან ბევრ და მაგარ პროექტს შემოგთავაზებთ. ბიჭებო, მზად ხართ? ისე როგორც არასდროს. 10000 ლაიქი თუ ექნება ამ ვიდეოს, კიდე გადაიღებ, ხო? რა თქმა უნდა. ზოგადი. ძალიან არა. ზოგადი, სიტყვა ზოგადი. მეც ძალიან ზოგადს ისეც ვიტყვი ვაფშე რო არა. შენ უკვე არ უნდა თქო ჩემ. არა, ვიტყვი. ზეთი. პატარა. დედა. ბოდიშით, მაგრამ ცნობილი. ცნობილი. ჩვენ შეგვიძლია მეორე ადგილასთან ვინც ვართ, ნიკაზე არ ავწიოთ ხელი და ისინი ვერ მოიგებენ ამ წუთას. ვერასდროს. ვერასდროს, იმიტომ რომ ჩვენც მასე გავგებინეთ. და ამის მერე არის შანსი, რომ ან შემოგვივიდეს იმპოსტერი, ან მე. საჭმელი, ხო. საჭმელი? კაი, გასაგებია. აი ხო ხედავ რომ არ გატყუებ. ანუ დედა საჭმელი რა არის, გეხოცები მითხარი? აი რა ამ შეშება ამაზე დედა რა გინდა? შავი. რომელია? აი, ბიჭო, ეგ თამაში, ანუ მაშინ რა ბიჭო, ჩვენ რა ყველა ჩვენ თავისით ვთამაშობთ აქ. 3 2 1. აი, იქ რა! რატო აკეთებთ? ყველა ჩვენ თავისთვის ვთამაშობთ, ამიტომ მე და ჰიტოს კიდე გვაქვს შანსი. ეხა ამომიჭრიან ამას. მაგრამ შენ მაგრამ მე ვიღებ ცალკე. ჩემი. გაგიმარჯვებთ ბიჭებო, ისე მეერთვით თითქოს ცხარი არ არის. რა ძალიან ცხარია? ისე რა. მაგას ბევრი აქვს რა იქ. ხო, რა შანსი დავეტოვეთ, ჩემო მეგობრებო. მაგრამ თან ცოტა ვაბანკზე წავედით, იმიტომ რომ შეიძლება ნიკა ბოლოზე ხო, ეხლა შეიძლება მოიგო საერთოდ. აუ! ა მოიცი 900 არიან, ერთით გვასწრებენ, ხო? ეს რა არის ბიჭო? ეს იქნება ბოლო გადამწყვეტ. გიჟი ხარ რატო ჭამს ეს? ძალიან ცხარია? ძალიან. ჭამე, შენ როგორ არ იქაიფებ. მეგობრებო, ეხლა მართლა ბოლო რაუნდი არის. ჩვენ გვაქვს ესეთი იდეა, შენ იქნები იმპოსტერი და ჩვენ შენ მოგაგებინებთ. თუ დავსაჯოთ ესენი. ეს რაუნდი თუ იქნები გითხარი რომ იმპოსტერი ვარ? გენდოთ? კი. ძალიან სერიოზულად მივუდგეთ და არც ერთი მიმიკა და ზედმეტი რეპლიკა არ გავაკეთო. ვსიო, მოსულა. დავაი. მოსულა. მუსია, მზად ვართ? ბოლო რაუნდი. ეგ გავასწოროთ. მუსია. უახ. მატარებელი. საკუთარი რესტორანი. პაპაჩები. რა ბაბა შენი კაცი. არ გაამართლებს ეგ მე. აბსენტი. წინსვლა. კი, მაგრამ ხო, ნუ კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ პლიაჟი. პლიაჟი? რო თქვი მატარებელი. კაი. მატარებელი და პლაჟი. პაპი. კაი ერთი. მე რატომ პაპაჩემია, არ ვიცი. ოპა პირდაპირ ხო არ უნდა თქვა. რატო პაპი რა? ლივერპული. ველოსიპედიანი კაცი. ლიზარაზუ. მე და ჰიტა ძალიან დაუპაძელნით აქ და ამიტომ ჰიტა საითაც გაიშვებს იქით ხა უნდა გავიშვიოთ. მე უნდა დავფიქრდე ხარ შანსი არ არის არაფრის. 3 2 1. დაიტანე ვიყავი! არა, ეგ იყო. ევროტური. ევროტური იყო, მაგრამ უკვე ბოლოს მივხვდი ხო? პირველი რა თქვი? პირველი ძალიან ცუდი რაღაცა. წინსვლა. თან იმაში მატარებელი მეთქი აი პაპი რომ მეთქვა მიხვდებოდა. პაპაჩემს ავიდან ვერ მივხვდი და მერე მე ვერ მივხვდი პაპაჩ, სადმე ახსენებს მაგ ფორმით თუ პროსტა პაპაჩემი არა, პაპი, კაცო. აბსოლუტურად ვერ მივხვდი. და ჯითუს და ვასას გადაეცემა რატის ბარისგან 1000 ლარი! ბრავო! ძმებო ეს პრიზი გამომართვის. და გაწერეთ. რა? დამოჭერილი რა. და მეგობრებო, დაწერეთ კომენტარი თუ ვინ გინდათ მოვიწვიოთ მთვრალი ჯაშუში. ბრავო, ბრავო. და რაც შეეხება ჰიტას. მაგარი პრიზი ო, მე გავრიცხე. საბოლოო ანგარიშები იყო ასე. 9 ქულა, 8 ქულა, 9 ქულა და 10 ქულა თქვენ. რა დავაქამბექებ თვით ეხლა ვასწოდი და დავაქამბექ. ბიჭებო, ჩვენ ოთხმა უნდა მოვუფიქროთ ჰიტას. ეს რო ხუთი ვერ ვაჭამოთ? არა, ამაზე მეც არ აუ, ძალიან ცუდია. ეგ არის როგორი სასჯელი იცი აი. დახვრეტო. დახრიტო ჩვენ. კაი, მოკლედ შევჯერით ბევრი ფიქრის მერე, რომ დაურეკოს ლაშა გელაშვილს, ერთ-ერთ ვიდეოში ლაშასთან ერთ-ერთ საშაურმესზე რაღაცა ისაუბრეს და მოკლედ ეხა ეუბნები, რომ ვითომ ამ საშაურმეს მეპატრონე მე გეხმიანა და ვიდეოს წაშლა მოგთხოვა, შეხვდი და რა ვიცი, დაგაკაჩავა მაგრამ. უნდა იგრძნობოდეს, რომ გაიძულებენ რა. იმენა შევხვდით ხო ეხა ჩემთან, ანუ დაველაპარაკეთ ხო მთელი ამბებია დღეს გადარბენაზე ვართ ხო და ეგეთ რაღაცები რა. რადგან ლაშამ თავის ვიდეოდან ორ ადგილზე დამარეკინა, ეხლა რო ლაშას დაურეკოთ, ხო. დაუბრუნდება კარმა. ხო? როგორ შენ დაგიბრუნდა ხო ეხლა როგორც მე დამიბრუნდა წერა ინსტანტ კარმა. კაი, მოსულა. სრული სიჩუმე გვინდა ეხლა რა, რომ ლაშა ვერ დაურეკოთ. ცოტა ანერვიულობ. ჩაიგდა. ალო, ლაშა გესმის? კი, მესმის. ბიჭო, ერთ უცნაურ რაღაცაზე გირეკავ, ერთი წუთი გაქვს? გისმენ. კი, გისმენ. იცი როგორი ამბავია? ცოტა უცნაური რაღაცა შემემთხვა რა. შენ ვიდეოში რო ვიყავი ბოლოს. ხო. და რო დაურეკეთ საშაურმეში. ხო. ანუ ცოტა არ გაუსწორდათ რა და ისეთი ტიპები იყვნენ, რომ შეხვდი ცოტა ხნის წინ და შენი ნახვაც უნდათ კიდე და კაროჩე ან კაროჩე ვიდეო უნდა წაშალო, ან ის ეპიზოდი მაინც ამოიღო და კიდე ისეთი არაფერი იქნება რა. ეხა მე უბრალოდ ვფიქრობ, რომელი გადაცემიდან მირეკავ რა ამ შუაღამით, რაც შეიძლება რომ იყო ჩაწერაზე. ანუ არ იფიქრო ეგეთი რაღაცა რა, 10 საათია თითქმის. ხო და აი ვერ ხვდები ხა ამ შუაღამით რომელი გადაცემაში შეიძლება რომ გაიჩიტო შენ და დამირეკო ამაზე. ჩემი აზრით ეგრე არ შეიძლება და ცოტა სერიოზულად მიუდექი. ანუ შენი აზრით ღამით მე მაქვს სხვათა შორის ერთი ვერსია, რომელ გადაცემაში შეიძლება იყო. მოდი ერთი შანსი მომეცი რა. თუ გამოვიცნობ რომელ გადაცემაშიც ხარ, მაშინ მეუბნები რომ კი მართალი ვარ რა. ესე ლატარია ვითამაშოთ. მარტო ერთ ვერსიას ვიტყვი, სხვას არ ვიტყვი, გაწყობს? მარტო ერთს. დანაცვლად ვარ, ხო. მე მგონია რომ შენ ხარ რატის ბარში. ანუ მაგ ტიპებს რატიც ყავთ ნანახი ადრე. ხო, მე რა რატი? არ ვიცი ესე რაო, მაგრამ ანუ რატიც არ იყო კმაყოფილი ბოლომდე რა. აჰა, მიმინა ეგ ტიპები იყავთ რატის ნანახი. შენ ხო გახსოვს მე მენტალისტი ვარ და შემიძლია რაღაცების გამოცნობა და მე მგონია რომ ამ შუაღამისას ერთადერთი ვარიანტი შენ რომელ გადაცემაში შეიძლება იყო რატის გადაცემაში და თუ ეგრეა, მაშინ დიდი სიყვარულით მომიკითხე რატიც და არ ვიცი თუ კიდე ვინმე მანდ არის, ჩემგან დიდი მოკითხვა გადაეცი, მაგრამ კაი მცდელობა იყო. ანუ პრობლემაა რატი. რა რატის გადაცემაში ხარ ბიჭო? რა საქმეა? ილუზიონისტია. ბიჭო, პრობლემაა რა? აბა, აი ჰიტა ვინ უნდა მოატყუოს პროსტა. აი ესეთ მოხმელი ხარ ადამიანები. ბიჭო, აი დედას ვიცავარ თუ მცოდნოდა რომ შენ იყავი რატის გადაცემაში, აი დედას ვიცავარ წარმოდგენა არ მქონდა. იმენა ილუზიონისტი ხარ. ბრავო, ბრავო, ბრავო. სხვათა შორის რაღაც პონტში ვფიქრობდი ძმაო, რომ მეთქი კიდე კაი ბოლო ორი თვეა კრივზე დავიწყე სიარული მეთქი გამომადგილა. ეხლა რო ეთქვა რომ შენ ხარ რატისთან, ნიკა შენთან არის. ჯითუში შენთან. ხო? კარგი აბა ლაშა. აუ, ჰიტა რა წოდება ხო არა. რა ხარ აბა ჰე. ჯიგარი კაცია, მაგრამ ჰიტას ადრე გავმარჯვე. რა წყალს ნანახიო? არ გაყოფილი ვერ იყო. და ბოლოს თავის სახელი დაუძახე. და ეს კაი იყო მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო რომ გვიყურებდით. გამოიწერეთ აუცილებლად ჩვენი არხები, ბიჭების არხები. მოიწონეთ ეს ვიდეო. ამ ვიდეოზეც მიმდინარეობს TikTok გათამაშება, შეგახსენებთ და TikTok გათამაშებაში გამარჯვებულებს კი აღწერაში იხილავთ. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. დაგვიწერეთ კომენტარებში აუცილებლად თუ მოგეწონათ ჩვენი ეს ახალი პროექტი და გავაგრძელოთ თუ არა და ვინ მოვიწვიოთ აუცილებლად და მოკლედ დროებით ეხლა და კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.